იმ ავტოსპორტის განვითარება, რომელსაც NASCAR-ის სახელით ვიცნობთ, მჭიდროდ არის დაკავშირებული ამერიკული კულტურის, ავტომობილების ინდუსტრიისა და ბიზნესის ევოლუციასთან. ავტოსპორტი, რომელიც საბოლოოდ NASCAR-ად ჩამოყალიბდა, სათავეს იღებს 1920-30-იანი წლების ამერიკის სამხრეთ შტატებიდან. აკრძალვის ეპოქის დროს ალკოჰოლის არალეგალური გადამზიდავები, ეგრეთ წოდებული მუნშაინერსები, იყენებდნენ ჩვეულებრივ სამოქალაქო ავტომობილებს, რომლებიც ძრავას აძლიერებდნენ და გარეგნულად არ ცვლიდნენ, რათა პოლიციისათვის შეუმჩნევლები ყოფილიყვნენ. ამ მძღოლებს ერთმანეთში ხშირად უყვარდა შეჯიბრება, ვინ უფრო სწრაფი და უკეთესი მექანიკოსი იყო. სწორედ აქედან მოდის stock car racing-ის იდეა. თითქოს სტანდარტული ქარხნული მანქანები, მაგრამ რეალურად სერიოზულად მოდიფიცირებული. 1947 წელს ბილ ფრანს უფროსმა ფლორიდელმა მექანიკოსმა და პრომოუტერმა გააერთიანა ეს ქაოსური რბოლები ერთ ორგანიზებულ სტრუქტურაში. 1958 წელს ოფიციალურად დაარსდა NASCAR-ი. მისი მიზანი იყო ერთიანი წესების შექმნა, ჩემპიონატების ორგანიზება და სპორტის კომერციულად განვითარება. პირველი დიდი სერია გახდა NASCAR Strictly Stock Series, დღევანდელი Cup Series, სადაც თავდაპირველად მართლაც ქარხნული ავტომობილები მონაწილეობდნენ. 1950-60-იან წლებში NASCAR-ი სწრაფად გაიზარდა. ტელევიზიის გავრცელებამ, დიდმა ოვალურმა ტრეკებმა და ამერიკული ავტობრენდების Ford-ის, Chevrolet-ის, Dodge-ის ჩართულობამ სპორტი ეროვნულ ფენომენად აქცია. დროთა განმავლობაში მანქანები სულ უფრო შორდებოდა რეალურ სტოკ კონცეფციას და გადაიქცნენ სპეციალურად რბოლისთვის შექმნილ პროტოტიპებად, თუმცა სახელწოდება შენარჩუნდა. დღეს NASCAR-ი არის ერთ-ერთი ყველაზე შემოსავლიანი მოტოსპორტი მსოფლიოში. მისი წლიური შემოსავალი $1 მილიარდ აჭარბებს. ძირითადი შემოსავლის წყაროებია სატელევიზიო უფლებები, სპონსორობა, ბილეთების გაყიდვა და მერჩენდაიზინგი. NASCAR-ის ბიზნეს მოდელი განსხვავდება, მაგალითად Formula 1-ისგან იმით, რომ გუნდები დიდწილად დამოკიდებულნი არიან სპონსორებზე და არა ცენტრალიზებულ საპრიზო ფონდზე. წესების მხრივ NASCAR-ი გამოირჩევა თავისი სპეციფიკით. რბოლები ძირითადად ტარდება ოვალურ ტრეკებზე, სადაც ხშირია კონტაქტი და ტაქტიკური ბრძოლა. მანქანები ტექნიკურად თითქმის იდენტურია. ერთნაირი შასი, შეზღუდული აეროდინამიკა და რეგლამენტირებული ძრავის სიმძლავრე, რათა მძღოლის უნარი და გუნდური სტრატეგია გადამწყვეტი იყოს. რბოლებში დაშვებულია ეგრეთ წოდებული დრაფტინგი, ხშირია ყვითელი დროშები და უსაფრთხოების მანქანის გამოსვლა. ჩემპიონატის ქულათა სისტემა ბოლო წლებში შეიცვალა და მოიცავს პლეი-ოფის ფორმატს, რაც ამერიკულ სპორტულ ტრადიციებს შეესაბამება. რაც შეეხება NASCAR-ს, ის შეიქმნა ბევრად გვიან. მისი ფესვები 2000-იანი წლების დასაწყისშია, როდესაც ევროპაში გაჩნდა ინტერესი ამერიკული სტილის stock car racing-ის მიმართ. თავდაპირველად ეს იყო დამოუკიდებელი ჩემპიონატი სახელწოდებით Race Car Series, რომელიც 2012 წელს NASCAR-ის ოფიციალური სანქციით გადაიქცა NASCAR-ის ევროპულ სერიად. NASCAR-ის მიზანი იყო ამერიკულის ფილოსოფიის ადაპტაცია ევროპულ რეალობაზე. აქ მანქანები ვიზუალურად ძალიან ჰგავს ამერიკულ NASCAR-ის ავტომობილებს, მაგრამ ტექნიკურად უფრო მარტივი და იაფია, რათა გუნდებისთვის ხელმისაწვდომი იყოს. რბოლები ძირითადად ტარდება ევროპულ წრიულ ტრეკებზე, ნაკლებად ოვალურებზე, რადგან ევროპაში ასეთი ტრეკები იშვიათია. ძირითადი განსხვავება NASCAR-სა და NASCAR შორის არის მასშტაბი და კომერციული ძალა. ამერიკული NASCAR-ი გლობალური მედია გიგანტია, მილიარდიანი ბიუჯეტით, მაშინ როცა NASCAR-ი უფრო ნიშური ჩემპიონატია, ორიენტირებული განვითარებაზე, ახალგაზრდა მძღოლებზე და ამერიკული სტილის პოპულარიზაციაზე ევროპაში. წესები ცოდნა რბილია, ნაკლები აეროდინამიკური აგრესია, ნაკლები კონტაქტი და უფრო ტექნიკური მართვის მოთხოვნა. აღსანიშნავი ფაქტია ისიც, რომ NASCAR-ზე საქართველოს საკუთარი ფრენჩაიზი ეყოლება. გუნდის სახელი კოლხი GRT იქნება, რომლის წევრებიც იქნებიან დათა ქაჯაია და მარიამ დავითიძე. აღნიშნული ფაქტი ბევრი კომპონენტით იქნება გამორჩეული. კერძოდ, გარდა იმისა, რომ საქართველოს პირველად ეყოლება საკუთარი ფრენჩაიზი, დათა ქაჯაია უმაღლეს პრო-კლასში იასპარეზებს, რაც ასევე პირველი შემთხვევაა და ამავდროულად პირველად მოხდება ისიც, რომ საქართველოს სახელს ასეთი დონის ავტოსპორტულ შეჯიბრებაში ქალი მრბოლელი წარადგენს. პირველი სავარჯიშო ავტომობილი საქართველოში დაახლოებით 2 კვირაში ჩამოვა, ხოლო მეორე ევროპაში იქნება განთავსებული, რითაც ქართულ მრბოლელებს საქმეში 18-19 აპრილს ესპანეთის ტრასაზე ვიხილავთ, სადაც დათა ქაჯაია პრო, ხოლო მარიამ დავითიძე open კლასებში იასპარეზებენ. რომ შევაჯამოთ, NASCAR-ი წარმოიშვა როგორც ნახევრად არალეგალური ქუჩის შეჯიბრებების კულტურა, რომელიც გადაიქცა ორგანიზებულ ეროვნულ ჩემპიონატად და საბოლოოდ გლობალურ ბიზნესად. NASCAR-ი კი მისი ევროპული განშტოებაა, რომელიც ცდილობს ამერიკული შოუს, ხმაურისა და მჭიდრო ბრძოლის შეთავსებას ევროპულ ტრეკებთან და სპორტულ ტრადიციებთან. ასეთ საოცარ ღონისძიებაში კი სულ მალე ქართულ ფრენჩაიზსაც ვიხილავთ, რომლისგანაც განსაკუთრებულ შედეგებს ველოდებით.